ესენი არიან სუდა ნაძირლები, ყურძლები ხარ, ვიხები ვითარდება შეგოშულები, მიდი დამარტო. გაგაცო იქნებ ისე შენი ერთშენი. ვიდო პუტინის მიერ. ეს უყველა. პუტინის მიერ დაქირავებული ხარ. თქვენ არ თქვით? თქვენ არ თქვით? ჩვენ გვაფინანსებენ რუსეთ, რუსეთი და გვაფინანსებენ. ხმელის დამბრალებლი. ესენი არიან რუსეთის მიერ დაქირავებული პროპაგანდა. თავად ამბობენ, თვითონ ამბობენ, რომ ესენი არიან რუსეთი აფინანსებს დაქირავებული. ნუ აყვევით ამათ პროპაგანდას. ესენი დგანან არასწორ ბნელ გზაზე დგანან. და გორელებს მიუმართავ. სირცხვილია დღეს გორის ცენტრში ამათი პუტინისტების ოფისი იყოს გახსნილი და ეწეოდნენ რუსულ პროპაგანდას, როცა 5 ტონიანი ბომბი სულ აეაგარ ორნაბიჩი ჩამოაგდეს და იბომბებოდა ქალაქი გორი.